ახალციხის 32 საარჩევნო უბანზე რეგისტრირებულმა უხუცესმა ქალბატონმა საკუთარი პოზიცია უკვე დააფიქსირა. 104 წლის სონია დოშოიანმა ხმა თამარაშვილის ქუჩის 7 ნომერში მდებარე საცხოვრებელ სახლში გადასატანი ყუთის მეშვეობით მისცა. არჩევანის გაკეთებაში ხანდაზმულ ქალბატონს შვილი დაეხმარა. 32 უბნის კომისიის წევრის ციცანა დიაკონაშვილის განმარტებით აღნიშნულის შესახებ ინფორმაციას შენიშვნების წიგნში შეიტანენ, სადაც განმარტებული იქნება თუ რატომ ვერ შეძლო ამ მრჩეველმა ხმის მიცემა დამოუკიდებლად. 32 უბანზე გადასატანი ყუთის მეშვეობით ხმას 17 პირი აძლევს. უბანზე 1048 ამომრჩეველია რეგისტრირებული სპეციალურ სიაში 7. ზენეთა ვეცინ გუზენკო ეღნე ხახაღუთიუნ. ჰა. დედას გროგინია 104 წელია. ყველაზე მხცოვანი ამომრჩეველი ყავს ჩვენ დოშოიანი სონია. დაიხმარა თავისი შვილი, რომელიც არის 78 წლის. აბსოლუტურად კანონის დაცვით მიმდინარეობს ჩვენი არჩევნები, ყავს 17 ამომრჩეველი გადასატანი ყუთის.